გლინტვეინი ერთ-ერთი საუკეთესო ცხელი სასმელი ცივ ზამთარში. მის მოსამზადებლად დაგვჭირდება ღვინო 750 მილილიტრი, ერთი ბოთლი, ჟალი წითელი, მაგალითად საფერავი, დამათქვობელი, შაქარი ან თაფლი, 2-3 სუფრის კოვზი, გემოვნების მიხედვით, ხილი, ფორთოხალი 1-2 ცალი, ლიმონი ნახევარი, ვაშლი ერთი ცალი, სანელებლები: დარეჩინის ჩხირი 2-3 ცალი, მიხაკი 4-5 ცალი, ვარსკვლავისებური ანისული ერთი ცალი, სურვილისამებრ მუსკატის კაკალი, გახეხილი ერთი მწიკვი. მომზადების წესი: ფორთოხალი და ლიმონი დაჭერით რგოლებად ან ნახევარ წრეებად, ვაშლი კუბებად, მოათავსეთ ქვავში, დაასხით ღვინო, ცალკე მოამზადეთ მარტივი სიროპი, შაქარი ან თაფლი გახსენით იგივე რაოდენობის წყალში, მომზადებულ სიროპში ჩაყარეთ სანელებლები და აადუღეთ ორი წუთი, გააცხელეთ ღვინო ქვაბით, მიიყვანეთ ადუღებამდე, არ ადუღდეს. შეურიეთ სიროპი, კარგად მოურიეთ, გადმოდგით ცეცხლიდან დააფარეთ თავსახური და გააჩერეთ 10-15 წუთი. თუ გსურთ სასმელი უფრო ძლიერი გამოვიდეს, შეგიძლიათ ცეცხლიდან გადმოდგმისას შეურიოთ კონიაკი ან ბრენდი 50-100 მილილიტრი. ფრთხილად, ცხელია და გემრიელად მიირთვით.